Ucrat შეიცვალა თვითონ განსაზღვრება შეიცვალა რას ნიშნავს ომის მოგება რუსეთისთვის და რას ნიშნავს ომის მოგება უკრაინისთვის. Თუ კი ომის დასაწყისში რუსეთისთვის ომის მოგება ნიშნავდა უკრაინის სრულ ოკუპაციას, დღეს რუსეთისთვის ომის მოგება ნიშნავს ნუ მოდელს ვთქვათ ამ დაკავებული ტერიტორიების სტატუს-კვოს შენარჩუნება და შეიძლება ერთი ორი სოფელი აქეთ მოხდება, თუ იქით ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა არ აქვს დამიჯერეთ რა. Ასეთ ასეთ კონტექსტში, რა თქმა უნდა, ხო? უკრაინისთვის გამარჯვება ნიშნავს სრულ დეოკუპაციას ევროკავშირის და ნატოს წევრობას. ეს არის ორივესთვის დღეს არსებული გამარჯვება, როგორ გამოიყურება. ხო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა მოხდება რუსეთს თავისას მიაღწევს. ხო. კიდე გეუბნით, მაქსიმუმი რაც შეიძლება რუსეთმა თავისი მიაღწიოს, ან მოახდინოს კონფლიქტის გაყიდვა, ისე რომ უკრაინას აღარ ექნება არანაირი რესურსი, რომ წინ წავიდეს, რაღაც დამატებით ტერიტორიები გაანთავისუფლოს, ან მიაღწევს მაქსიმუმს ვიზახით ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულებას, რომელიც იქნება, ანუ ესე თუ გაყინავს ისე ვისე კონფლიქტს, ანუ საბოლოო ჯამში ვართ გაყინულ კონფლიქტთან, რაც პარტიზანულ ბრძოლებს გააქტიურებს, არასტაბილურობას გაზრდის. ანუ მაღალი ინტენსივობის კონფლიქტი გადაიქცევა დაბალი ინტენსივობის კონფლიქტად. დარჩება ის. ეს ნიშნავს მუდმივ არასტაბილურ გარემოს ევროპისთვის, ევროპული კონტინენტისთვის. უკვე შეიქმნა მუდმივი არასტაბილური გარემო. რუსეთი და სხვა ქვეყნები, რომლებსაც თვალი უჭირავთ, მაგალითად ჩინეთი იყოს, ხო? სხვა ასეთი არადემოკრატიული ქვეყნები, რომლებსაც თვალი უჭირავთ მის გარშემო არსებულ ტერიტორიაზე დაიწყებენ უფრო აგრესიულ მოქმედებას. ჩვენ ახლა ვხედავთ, ეს რაღაც რიტორიკა რაღაც სახით კარგია, გამოსაფხიზლებელია, მაგრამ ჩვენ ვხედავთ აგრესიულ რიტორიკას ფინეთის წინააღმდეგ, ჩვენ ვხედავთ აგრესიულ რიტორიკას ბალტიისპირეთის ქვეყნების წინააღმდეგ. ანუ ეხლა რაიმე სახით ამ ომის შეჩერება ან რუსეთისთვის ილუზიის შექმნა, რომ მან გაიმარჯვა ან იმარჯვებს და ნებისმიერი შანსის მიცემა, რომ მან ეს გამარჯვებად გაყიდოს პირველ რიგში თავისივე მოსახლეობაში, ეს იქნება კიდე უფრო მძიმე კონფლიქტების საქმის დაჭერა მომავალში და ეს დასავლეთში ძალიან კარგად იციან. ამ სცენარისკენ ანდროისთვის არსებული სურათი მიუთითებს, იმიტომ რომ საკმაოდ პესიმისტური გზავნილების შეფასებები გვესმის, მათ შორის საერთაშორისო ანალიტიკოსების გავლენიანი მედია საშუალებების მხრიდან. ხო. მე ვფიქრობ არა, მაგრამ ამის საფრთხე არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადად ხა ჩვენ მაინც 2024 წელზე უნდა გავაკეთოთ ფოკუსირება, ძალიან ძნელია, მე კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ გრძელომთან გვაქვს საქმე. დიდხანს გაგრძელდება ეს ომი. ამიტომ უკრაინას ჭირდება ამისთვის შესაბამისი მომზადება. რაღაც პერიოდი ასეა თუ ისეა ფაქტს სიმართლეს თვალი უნდა გაუსწოროთ. ძალიან ზედმეტი მოლოდინი შეიქმნა კონჩეტევისგან უკრაინაში, ძალიან რაღაც ეიფორიული განწყობა შეიქმნა, ჩვენ მოვიგეთ, როცა ჯერ არ იყო ომი მოგებული, განსაკუთრებით დასავლეთში. ასევე შეიცვალა რიტორიკა დასავლეთში, იმაზე კი არ არის საკითხი, რუსეთმა მოიგოს თუ არ მოიგეს. იმაზეა საკითხი, რამდენად აგრესიულად მოეხმარო, რომ უკრაინამ მოახდინოს თავისი ტერიტორიების დეოკუპაცია, ანუ რამდენად სწრაფად დაეხმარონ ამისთვის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ 2004 წელი იქნება ძალიან რთული უკრაინისთვისაც, დასავლეთისთვისაც, რათა რუსეთი მაქსიმალურად შეეცდება ეს პერიოდი გამოიყენოს, რომ თავისთვის სასურველი პირობები მიიღოს. სწორედ აქ იყო ესტონეთის თავდაცვის სამინისტროს კვლევაც გამოშული, ძალიან კარგი. კი, ვილაპარაკებთ თავდაცვის ესტონეთის თავდაცვის სამინისტროს ანალიზზე, რომ მოკლედ რუსეთს უნდა დაემსხვრეს ახლა იმაზე წარმოდგენა, რომ 2024 წელს ამ ომს მისი გამარჯვებით დაასრულებს. გიგა, საინტერესო იყო ნიუ-იორკ ტაიმსის ერთი სტატია, სადაც წერდა ნიუ-იორკ ტაიმსი, რომ უკრაინა და შეერთებული შტატები ახლა 24 წლის სამხედრო სტრატეგიას მუშაობენ და ვაშინგტონის თავაზობს კიევს, რომ გამაგრდეს ამჟამინდელ პოზიციებზე. რა შეიძლება ამ მიმართულებით არის თუ არა უკვე მოძრაობა, აი არსებულ პოზიციებზე გამაგრების უკრაინის მხრიდან? კი, დაწყებულია უკვე საკმაოდ მასშტაბური საფორტიფიკაციო ნაგებობების სამ, ასე ვთქვათ, სამ კომპონენტიანი, სამშრიანი ხაზების მშენებლობა. რა თქმა უნდა, ეს არ იქნება რაღაცა დიდი და უწყვეტი თავდაცვის ნაგებობის ხაზები, როგორც თავის დროზე მანერჰეიმის და სალპას ხაზი იყო, თუმცა არანაკლები მასშტაბისას თქო ტერიტორიაზე ხდება მათი მშენებლობა.
და ეს არ არის რაღაცა კლასიკური საბჭოთა წესდებებით აშენებული საფორტიფიკაციო ხაზები. უკრაინელები იყენებენ, ძალიან მასშტაბურად იყენებენ და ფართოდ, უფრო თანამედროვე მიდგომებს, როგორებიც არის მაგალითად წინასწარ ქარხნებში დამზადებული არმირებული რკინაბეტონის მზა საცეცხლე წერტილები, აი დოტები და მზა ბლინდაჟები პირდაპირ მიაქვთ პოზიციებზე და მიწაში მარხავენ. ჩვენ ვხედავთ კადრებს სტანდარტული რაღაცა ხემიწის კონსტრუქციებისა, რომლის აშენებასაც რესურსიც მეტი ჭირდება და დროც და ბევრად უფრო სწრაფად აშენებენ ამ ხაზებს. რა თქმა უნდა, აქ იქნება დანაღმული ასე ვთქვათ ველები, მართულმართებს ტანკსაწინააღმდეგო ბეტონის პირამიდები და სრული ასე ვთქვათ, სრულ კომპონენტიანი შეიქმნება. კეთდება ბელორუსის საზღვრის მიმართულებაზე, გომელის ოლქის მიმართულებაზე, კიევის ჩრდილოეთის გაყოლებაზე, ჩერნობილის მიმართულებაზეც, ჩერნიგოვისკენ ხარკოვის მიმართულებაზეც და აქეთაც აღმოსავლეთ მიმართულება, აღმოსავლეთ მიმართულებაზე ისედაც იყო ესენი გაკეთებული ჯერ კიდევ აი ატოს ოპერაციიდან მოგოლებული უბრალოდ ეხლა გაძლიერება ხდება. ეს არის ყრუ თავდაცვის ტაქტიკა, რომელიც უკრაინას მიცემს რესურსების ძალიან სერიოზულად დაზოგვის საშუალებას. ეს არის სამშრიანი თავდაცვის. ხო, სამშრიანს აკეთებენ ესენი. რეალურად რესურსების დაზოგვის საშუალებას მიცემს საბრძოლო მასალების მიმართულებითაც და აი განსაკუთრებით ზამთარში და ასე ცოცხალიზაციაში კონკრეტულ მიმართულებებზე შეტევაზე გადასვლა. ხო, არ იქნება, იმიტომ რომ ამის რესურსები ეხლა უკრაინას არ აქვს, პირიქით ეხლა საჭირო არის საბრძოლო მასალების დიდი მარაგების დაგროვება და იმდენად რთული სიტუაცია არის კონკრეტულად საარტილერიო ჭურვების გრადის რაკეტების და 122-იანი და 152 მმ-იანი საარტილერიო ჭურვების მიმართულებით, რომ ცოტა არაორდინალურ მიდგომას აკეთებენ და იცდილობენ დიდი რაოდენობით დრონების გამოყენებით დააკომპენსირონ ეს, ასე ვთქვათ, დანაკლისი, ნუ ზოგიერთი სახეობის დრონი, რა თქმა უნდა, ტანკების წინააღმდეგ იყენებენ და ზოგი არის მსხვილად ფუგასური მუხტებით, რომელსაც ცოცხალი ძალები და პოზიციების გასანადგურებლად. პროგნოზის გაკეთება ამ დროის თუ შესაძლებელია. რა თქმა უნდა, არტილერიას ვერ შეცვლის. აი კონკრეტულ მიმართულებებზე თეონამ გთხოვა და გვეკონკრეტებინა, აი ეს ზოგადად ხომ არ ნიშნავს, რომ აი ზამთრის პერიოდში მაინც სრულად თავდაცვის ხაზების მოწყობაზე იქნება გადართული უკრაინა და შეტევა შემცირდება. ხო, ესე იქნება. რეალურად, ნუ წეღანაც საუბრობთ მე და ბატონი ლაშარო, ჩემი აზრით დაგვიანებული არის, ბევრად უფრო მასშტაბური უნდა ყოფილიყო ჯერ კიდევ ზაფხულის ბოლოს და ის შემოდგომისკენ უნდა დაწყებულიყო ამის მშენებლობა, იმიტომ რომ ნუ არ კეთდება ეს 1-2 დღეში არ ხდება ასეთ მასშტაბების თავდაცვითი ხაზების მოწყობა, თუმცა ნუ შესაძლოა კონტრშეტევის შედეგების მოლოდინი იყოს სხვა და ამიტომ არ იჩქარეს. ხო, მაგრამ ჩრდილოეთ და აღმოსავლეთ მიმართულებაზე მაინც უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ეს აუცილებლობა არის ზოგადად ბრძოლის ველზე, თუნდაც ზურგში მიმართულებაზე, სადაც შეიძლება უკან დახევა მოგიწიოს, ან შეიძლება სხვა მიმართულებები ამ მიმართულებიდან შემოგიწიოს მოწინააღმდეგე, ეს ხაზები უნდა იყოს გამზადებული. გიგა, ფრონტის სრულ ხაზზე იქნება ეს ტაქტიკა გამოყენებული თუ აი რაღაც პრიორიტეტული მიმართულებები? ხაზზე პრიორიტეტულზე ჩრდილოეთ მიმართულება, საიდანაც სადაც შედარებით ნაკლები არის უკრაინული ძალები, აი ბელორუსის და რუსეთის, ბელორუსის და აი ჩერნობილის მიმართულებაზე და ხარკოვისკენ, სადაც შეიძლება რაღაცა ოპერაცია დაგეგმოს რუსეთმა. მაგრამ უფრო თავდაცვაზე გადადის ზამთრის პერიოდში ესეთი ტენდენცია ჩანს. მაგრამ რა არის? აქ რა არის აუცილებელია, რომ ანუ კონტრშეტევაზე ვასრულებს საუბარს უკრაინის კონტექსტში. არა, ვერ ვა ზამთრის პერიოდში. ძელი სათქმელი, რაღაც მიმართულებებზე შეტევა და მაღალი ინტენსივობა ისე გაგრძელდება, მაგალითად სამხრეთში ჯერჯერობით ძნელი სათქმელია, მაგრამ ხო დავკონკრეტდეთ, გულისხმობთ მხოლოდ ზამთრის პერიოდს. ზამთრის პერიოდსაც და გაზაფხულზე სხვადასხვა მიმართულებებია, სხვადასხვა ბრძოლის მეთოდებია გამოყენებული. აი მე მინდა რომ შედარებით დაგანახოთ რა განსხვავება. აი აღმოსავლეთ მიმართულება, რასაც გიგა მახსენა, ატოს ეგრეთ წოდებული ყოფილი მიმართულება 2014 წელს ოკუპირებული, მაშინ უკრაინამ გააკეთა ფორტიფიკაციული მოწყობა, ხო, ამ ავდეევკის გარშემო, ამ ტერიტორიების გარშემო, რაც ხაზი გადიოდა. ჩვენ ნახეთ 2020 წელს რუსეთი რომ შეიჭრა ამ მიმართულებაზე, სადაც უკრაინა გამაგრებული იყო, არანაირი წარმატება არ ქონია. სხვა მიმართულებებიდან მოახერხეს ბელორუსიიდან შესვლა, სამხრეთიდან ხერსონში, თორე აქ კონკრეტულ მიმართულებაზე წარმატება არ ამფრალების აღმოფხვრა ხდება. არა, ძალიან რთულია ესეთ ფორტიფიკაციული ნაგებობების გადალახვა. ეხლა მაგრამ აი ნახეთ რა მაინტერესებს ბატონ ლაშა, რუსეთის არის გამაგრებული ახლა იმ ტერიტორიებზე, სადაც ქვეყნის უკრაინა ტერიტორიების დასაბრუნებლად, ხო, თავდაცვაში გადავა უკრაინაც. ანუ ეს რას ნიშნავს? ფრონტზე სტაგნაცია ერთგვარად ახლაც შეინიშნება. ანუ ეს
am tactikis archeva Ucrainis samkhedro magalchinosnebisvis archevania tu ubralot mat sva izuleba archevania ves izuleba Ucraina s-a cam urcat, tu manar gagdzele, magali intensivis, operații bisarmoeba, șeleva cu elganara, mara, nici nu l-au numit martule webze, conflict din elele, șeleva s-au uitat ca pe nuiscen. Da, Peorii ce te-au văzut, mi-au credat, tu ești acșo, în care m-am văzut, ucrainele, din prost, mi-au arătat pe jos, tehnica arga da ucrania, verga da auto, artileria, magrab, subuki, căiti, zalebi, tara convențiuri, metode, ahelkeben, am plas, dar mi-aș cena, ce nu vis, ahelkeben, zolis, gagzeb, zalem, nu știu, le-am, zolis, gagzeb. Cuela za didi resursi, racuke, ruset, se suke, samdjer, gamuelie, da, șiauses, e sa adamienes, m-am zadit, soțcali, piradi, și m-am dat din lobby resursi. Ucraina se hlăci, e deba, da. Ეს არის დაგვიანებული, მე მგონი გიგა, ყველაზე მეტად დაგვიანებული, როგორც იყო. აუ, მობილიზაციას არ დავარქმევდი ამას. უკვე გრძელვადიანი ომისთვის უნდა მომემზადოს უკრაინა, ანუ ახალგაზრდების გაწევა, მომზადება და ომის შეგუება. რაც არ არის მარტივი. იცი რა, როგორ არის? არა, მარტივი. რასაც ფინანსები სჭირდება, დაახლოებით 500 მილიარდი გრივნა. არა, ფინანსები გასაგებია. აუ, მე ხა ვერ ვიტყვი, ნახევარი მილიონს მოახერხებენ თუ არა, მაგრამ 50.000, 100.000, მაინც უნდა მოახერხონ, იმიტომ რომ იქ ხო პირად შემადგენლობას როტაცია ჭირდება. Მე დემობილიზაციას არ ვიტყოდი, მაგრამ იმ ხალხს ვერსად ვერ წაიყვანო. ხო, ეს განკარგულება გასაზელესკის. გავიგე, ხო, ნუ ეს ტერმინების თამაშია რა, მაგრამ რეალურად რაც აუცილებელია განსაკუთრებით ზამთარში, ხალხი ვინც ორი წელია ომობს და სახლში არ წასულა და ერთი-ორი დღე იყო, იმას ჭირდება როტაცია, ხო? ეს არის ის, რაც გენშტაბმა მართალი რომ გითხრათ, ვერ მოემზადა. რაც არ უნდა მოტივირებული იყო, რაც არ უნდა მომზადებული იყო, ორი წელი ბრძოლის ველზე ყოფნა, უბრალოდ ეს ადამიანურ რესურსებს აღემატება უბრალოდ. ის რაც ჩვენ დავინახეთ, იგივე გენერალ ზალუჟნის განცხადებებში, პრეზიდენტის განცხადებებში, ხო, რომ ამის აღქმა არის უკვე ძალიან სერიოზულად, რომ რეზერვების მომზადება არის საჭირო, კიდევ ვიძახი. Rtulia, rodesat zgbombau, rodesat sarak, ehme berger mumismenia, rogor unda gaaketo, ragats kargi sastavlo tsentri, rotsa is khvale gaqteba saraketo dartmis ashkara samizni, amito ძალიან ისეთი ჭკვიანური გეგმა აქვს მოსამზადებელი, დეცენტრალიზებული, სადაც მოხდება, კიდევ ვიძახი, ქვედანაყოფის მომზადება. ისიც ძალიან რთულია. ბევრი პრობლემა შეექმნება, როდიცი მომამზადე ხო ახალგაზრდა ბიჭები. ამას პირდაპირ ბახმუთში ვერ გლიჯავ რა, ვერ იზავ ასე ეს. Ar შეიძლება ეს კიდევ ძალიან არ არის. Ანუ ჯერ სადღაც ჩრდილოეთის საზღვარზე უნდა წაიყვა. Ანუ ამათ შეგუება უნდა მოხდეს. Ამას დრო ჭირდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბატონო ლაშაი თქვენ რასაც ამბობდით მუდმივად და დღესაც გაიმეორეთ ხანგრძლივი ომისთვის უკრაინა როგორ ჩანს ემზადება, აი საკმაოდ ემოციური მიმართვა ჰქონდა აზოვის მეთაურს პროკოპენკოს, რომელმაც თქვა რომ აი ვინც ჯერ კიდევ არ წასულ ხართ ჯარში, ვინც არ ყოფილ ხართ ბრძოლის ველზე, მოდით მოემზადეთ ომისთვის ეს ხანგრძლივი პროცესია. კი და გიგასაც ვკითხოთ, გიგა ეს რაზეც ლაპარაკობდი ცოტა ხნის წინ ყრუთავდაცვა მათ შორის მისცემს საშუალებას აი მობილიზაციისთვის ხალხის რესურსის მობილიზებისთვის. კი, თავისთავად. როცა გაქვს შენ თანამედროვე მიდგომებით აგებული საფორტიფიკაციო ნაგებობის ხაზი, სადაც თავდაცვა შენი ძალები არის გამაგრებული, 4-6 ჯერ უფრო ნაკლები ძალები გჭირდება და დანაკარგები კიდევ ბევრი არ შეიძლება 10 ჯერ ნაკლები დანაკარგები ყავდეს. Როცა რაღაცა უბრალოდ ტრანშეებში და სანგარსავალი და ჩვეულებრივი სანგრების ქსელი როცა არის აშენებული, ხო, აი ძალიან ესეთი ვითომ არაფერი, მაგრამ ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ის ატოს ოპერაცია წეღარაზის. Პირველად მან დაიწყო უკრაინა
დაიწყეს უკრაინელებმა ეს არმირებული ბეტონის საცეცხლე წერტილების და მზაბლინდაჟების გამოყენება და სადაც ეგენი იყო გამოყენებული, აი ძალიან სერიოზულად იყო შემცირებული უკრაინელთა დანაკარგები. Მუშაობენ როგორც საარტილერო დარტყმების დროს ესეთი ნაგებობები და ასევე მუშაობენ ავიაციის მასიური დაბომბვების დროს, რადგანაც ვერ მუშაობს რაღაცა კლასიკური ტიპის საფორტიფიკაციო ნაგებობები. განსაკუთრებით ეს ახლა აქტუალური გახდა იმიტომ, რომ რუსულმა ავიაციამ წინათოების მომის დასაწყისში წარიყო, რუსულმა ავიაციამ პრაქტიკულად დაიწყო სრულფასოვანი მუშაობა პლანირებადი ზუსტი დამიზნების კორექტირებადი ბომბებით. ჯერ 500 კილოგრამიანებით დაიწყეს UMPK-ს ტიპის დამიზნების და პლანირების კიტებით, კომპლექტებით აღჭურული ბომბების და ეხლა უკვე ორი დღის წინ გამოჩნდა, რომ აი ეს ხერსონის მიმართულებაზე, ხერსონ დნეპრის მარჯვენა მხარეს უკვე გამოიყენეს აი ამ პლანირების და ზუსტი დამიზნების, გლონასის დამიზნების კიტით აღჭურული ფაბა 1500 კილოგრამიანი ბომბი, რომლის აი პირდაპირ დანიშნულება, რისთვისაც არის შექმნილი, არის მოწინააღმდეგის საფორტიფიკაციო ნაგებობის დანგრევა. არანორმალურად მაღალი სასიცხლე ძალა აქვს, რა თქმა უნდა, ტონანახევრიან ბომბს და ანუ ამების გამოყენება სულ 34 ტიპის საფრონტო ბომბდამშენებს შეუძლია და საკმაოდ ისეთი მასიურად დაწარმოებენ ამის დამიზნების კომპლექტებს. ეხლა ერთი კვირის წინაც იქნა შესწავლილი ერთ-ერთი კომპლექტი და 2023 წლის ივლისში იყო დამზადებული, ანუ მასიურ წარმოებაში აქვთ და უფრო მოიმატებს ამათი გამოყენების მასშტაბები. რეალურად ესეთი ბომბები საშუალებას აძლევს რუსებს, რომ 50-60 კილომეტრის მოშორებით ჩამოაგდოს თვითმფრინავმა და საჰაერო თავდაცვის სისტემების მოქმედების ზონაში შეუსვლელად გაანადგუროს სამიზნე. აი წინა გადაცემში ამას ხშირად ვლაპარაკობთ ამერიკულ JDAM-ს, როცა ვსაუბრობდით და ასეთ შემთხვევაში აი ამ ნაგებობის, ეს ნაგებობი უკრაინელებს ძალების სერიოზულად დაზოგვის საშუალებას მისცემს. კლიმატიდან გამომდინარე, ზამთრის პერიოდში საჰაერო შეტევები უფრო გააქტიურდება სავარაუდოდ რუსეთის მხრიდან, სხვა შეის პუტინის განცხადება იყო ირონიული, არ ვიცი როგორ შეიმაფასო, ტერორისტულ მეთოდებს იყენებს უკრაინაო, ასე განაცხადა, რადგან რაკეტებით უტევს ჩვენს ინფრასტრუქტურას, ენერგეტიკულ ინფრასტრუქტურას და ტერორისტული სახელმწიფო თვითონ ასაც აკეთებს რაღაცა შემიშენგი იქნება მუშაობა. აი დრონებით იმუშავებენ, ის ტაქტიკური და ოპერატიული დონის დრონებით, ოპერატიული დონის რა თქმა უნდა შაჰიდები და აი ტაქტიკური დონის მცირე მანძილზე მოქმედი დრონებით ორივე მხარი მასიურად იმუშავებს ამ მთელი ზამთრის განმავლობაში საბრძოლო ტექნიკის გამოხშირვაზე, რა თქმა უნდა, ჯავშან მანქანები და არტილერია და უკრაინელებმა უკვე ასე ვთქვათ განაცხადეს უკვე გუშინ, რომ თვეში 50,000-მდე ავდივართ დრონების წარმოებაში. წარმოებას ხო სერიოზული მომავალი წლებში. FPV დრონებზე არის საუბარი, დიდი რაოდენობა საკმაოდ. უბრალოდ ზამთარში მიწიდან უფრო ჰაი რისკენ უნდა გადავინაცვლოთ. თავარი გამოწვევა მაინც იქნება 2024 წელში ჩვენი, ეს არის, იმიტომ რომ რუსეთი ახლა ყველანაირად შეეცდება, რომ სტატუს ქვო შეინარჩუნოს და რამენაირად დასავლეთში ის განხეთქილება მოახდინოს, ის აზრი გააბატონოს, რომ თუ კი მას დაუმტკიცებენ ამ ტერიტორიებს, ის გაჩერდება და ნუ ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, ხო, რაღაცნაირად. რა თქმა უნდა, დე ფაქტო დამტკიცებაზეა საუბარი. მაქსიმალურად გამოიყენებს ამ პერიოდს. კიდე ერთს გეტყვით, ხო, ბევრი რამე ვთქვი, ტრამპი თუ გამოიგონებს, ბევრი მე პირადად ჩემ შეფასებას ვიტყვი, რომ ვინც არ უნდა მოვიდეს ახალი ხელისუფლება ამერიკაში 2024 წლის არჩევნების შედეგად, არჩევნებამდე იქნება ძალიან რთული პოლიტიკური პროცესი, რომელსაც ჩვენ უყურებთ, რა. მაგრამ არჩევნების შედეგად აი ტრამპმაც რო გამოიმარჯოს, ხო, რაც სრულიად რეალურია, არის მაგის წინასწარმეტყველებას ჩვენ არ დავიწყებ და არ არის ჩვენი საქმე, მაგრამ ვინც არ უნდა მოვიდეს ახალი ადმინისტრაცია ამერიკაში, ის არ იქნება განწყობილი რუსეთს რამე დაუთმოს პირიქით. არანაირად არ წარმოაჩენს ამერიკის შეერთებულ შტატებს საგარეო არენაზე როგორც სუსტს. ხოლო ევროპის დათმობა, ევროპაში, უკრაინაში პოზიციების დათმობა ნიშნავს ევროპაში პოზიციების დათმობას და ევროპული უსაფრთხოების საფრთხის ქვეშ დაყენებას. ხო, თუმცა აი პუტინი ალბათ წინა საარჩევნო პერიოდში მაქსიმუმს გააკეთებს, რომ თუნდაც ფასადურად რაღაც მოიპოვოს წარმატება ბრძოლის ველზე. ხო, ამიტომ ვიძახი, ძალიან გარდამტეხი მომენტები იქნება 2024 წელს, ამიტომ ამ წელს ჯობია ალბათ უკვე რა, როგორც ძალიან ძნელია რაღაცა იწინასწარმეტყველო, ჯობია რომ ისევ ისე თავდაცვითი ბრძოლებით, ისევ ისე მაქსიმალური ზიანის მიმყენებელი გამომფიტავი საბრძოლო მოქმედებებით გააგრძელოს უკრაინა. ეს ამერიკული შეთავაზებაც და ესტონეთის ანალიზიც ამაზე მიუთითებს, რომ როგორი იყო? კი ბატონო, კი, ანუ აქ არის საუბარი, რომ
Ucraina sčirdeba როგორც minimum status quo-s, შენარჩუნება პოლიტიკურ status quo-ზე. Კიდევ ერთხელ დავა კონკრეტოდ გიგალაშა ძალიან მოკლედ, ზამთრის პერიოდი იგულისხმება მხოლოდ მნიშვნელოვან გარდატეხას ბრძოლის ველზე არველით პირველ რიგში კლიმატისგან. მათ შორის რომელიც ბევრი დაზვერვაცებს რომ ვერ გაარღვევს რუსეთი მიმართულებით რუსეთი ვერაფერს. რუსეთის მაქსიმალური წარმატება შეიძლება იყოს ერთი სოფელი იქით, ერთი სოფელი აქეთ, აი ესე უხეშად რომ. აქ არ არის საუბარი. თვითონ რუსეთის გამარჯვების დეფინიცია შეცვლილია რა. Გამარჯვების დეფინიცია არის რომ ეხლანდელი ტერიტორიები მეტნაკლებად რაღაცებით შეინარჩუნოს ან ვინმე მოელაპარაკოს რაღაც ტერიტორიების დათმობაზე. ამაზეა საუბარი, რომ მოლაპარაკებამდე მიიყვანეს და არა იმაზე, რომ რუსეთი ხლა კიევზე ახალ შეტევას დაიწყებს და რაღაც ეგ გამორიცხული. Ხო, არა, არანაირი რესურსი ამისი, რომ რუსეთმა რომელიმე ოპერატიული მმართველობაზე გავიდეს, რაღაც ისეთი სერიოზული წარმატებას მიაღწიოს, არა აქვს. ანუ ძველი ტაქტიკა იქნება გამოყენებული საჰაერო შეტევები ინფრასტრუქტურაზე. იგივე იქნება ზუსტად. Და თუ არ იქნება დიგა ჩვეულებრივი ავიაცია, რაზეც წეღავს. Კი, არის ამაზეც ლაპარაკი, რომ აი ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რომელიც დაუბრუნდება ბიუჯეტის დამტკიცების საკითხს იანვარში, თუ დავუშვებთ, რომ არ იქნება იგივე რაოდენობის დახმარება, რაც იყო პირველი ორი წლის განმავლობაში უკრაინის მისამართით. ასეთ შემთხვევაში რამდენხანს შეიძლება გაგრძელდეს ან რამდენხანს შეიძლება დასჭირდეს ამ ტაქტიკის შენარჩუნება უკრაინას? იცი რა, ეს არის ომი, პლანეტარული მასშტაბის ომი, რომლის შედეგიც აი ძალიან ბევრი საშუალო და პატარა და დიდი ქვეყნების ბედსაც გადაწყვეტს, განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპის. Თუ იქნება დახმარება, ის 61 მილიარდი იქნება, რაც საკმაოდ დიდი თანხა არის ერთი წლის განმავლობაში. Და თუ არ იქნება, ეს იქნება სრული კატასტროფა, რა თქმა უნდა. პენტაგონი ესწრება, რომ საკუთარი მარაგებიდან პირდაპირ მიწოდებები განახორციელოს, რა თქმა უნდა, მაგრამ ლენდიზზე და ხო, მაგრამ თლად ვერ იქნება ეს ისეთი მასშტაბების, როგორც 61 მილიონიანი პაკეტის შემთხვევაში იქნებოდა. Და დამტკიცებენ მაგას ალბათ უფრო იანვარში. იმედი უნდა დავიტოვოთ, რომ იანვარში. ხო, როგორც ბლუმბერგის ანალიზია საუბარი, მოკლედ ამერიკისგან თუ კი მკაფიობა არ იქნება, ეს ნიშნავს, რომ ევროკავშირიც კი მის სანდოობაში ეჭვს შეიტანს და მოკლედ ეს პრესტიჟის საქმეა პირველ რიგში ამერიკისთვის. რა თქმა უნდა. მადლობა.